ეწვიე ალტას ონლაინ მაღაზიას და შეიძინე სასურველი ტექნიკა სახლიდან გაუსვლელად. შემოდი ალტაჯიზე. აირჩიე შენთვის სასურველი კატეგორია და პროდუქტები. ჩააგდე კალათაში. დააჭირე შეკვეთის გაფორმებას. შეკვეთის გვერდზე გაიარე ავტორიზაცია. შეავსე საჭირო მონაცემები. აირჩიე მიწოდების ზუსტი მისამართი და ანგარიშტორების სასურველი მეთოდი. დაეთანხმე წესებსა და პირობებს. ბოლოს კი დააჭირე შეკვეთის განთავსებას. ონლაინ განვადების შემთხვევაში პროცესი გაგრძელდება ბანკის ვებგვერდზე ან აპლიკაციაში. შეკვეთის საბოლოო დასტურის შემდეგ შენაძენს ჩვენი კურიერი მთელი საქართველოს მასშტაბით მოგიტანს. ალტა.